სოდომისა და გომორას ირგვლივ ასეთი აჟიოტაჟი რადომ ატყდა? ეს ხომ ზნეობრივი მითია და სხვა არაფერი. ასეთი ქალაქები არ არსებობდა. დოქტორი უილიამში. ქალაქების სოდომი და გომორა რეალურად არსებობდა. ქალაქებში აღმოჩენილი ჰაბანური ფირფიტების წარწერებში ორივე ქალაქი მოიხსენიება. სოდომი და გომორა ცეცხლსა და გოგირდის წვიმას არ გაუნადგურებია. ეს გამოგონილია ისევე როგორც ჯოჯოხეთური ცეცხლი ურჩებისთვის. სოდომი და გომორა საშინელმა აფეთქებამ გაანადგურა რაც ბიბლიაში აღწერილ მოვლენებს მართლაც შეესაბამება. არგუმენტები და კონტრარგუმენტები. მტკიცებულება და უარყოფა. დავა უსასრულოდ გრძელდება. რამ გამოიწვია ამ დიდებული წიგნის ირგვლივ ასეთი დაუსრულებელი კამათი? მართლა ბიბლიაში აღწერილმა კატაკლიზმებმა გაანადგურა სოდომი და გომორა. თუ ეს უძველესი ქურუმების მიერ მოგონილი რელიგიური ზღაპარია. გავიხსენოთ თავად ბიბლია რას გვიამბობს ამის შესახებ. აბრაამი და მისი ძმის სული ლოთი ამ ამბის მთავარი პერსონაჟები არიან. ბიბლიის თანახმად აბრაამი და ლოთი ქალაქ ხარანიდან ქანაანში მივიდნენ. შემდეგ ისე გამდიდრდნენ, რომ საქონელი გაიყვეს და თავთავიანთი გზით წავიდნენ. აბრაამმა კეთილი კაცის სახელი დაიმკვიდრა. და უფლის წყალობაც მიიღო. მან არ იცოდა, რომ მის წინაშე უფალი და მისი ანგელოზები იდგნენ. ბატონო, გვერცნო აული შენი მორჩილის კარავს. წყალს მოვატანინებდა, ფეხს დაგბანენ. მერე კი მოისვენეთ ამხის ჩრდილში და დანაყრდით. საჭმელი მოგვართვით. ხბოდა კალით და ნაღვერდალზე შეწვით. არაჟანი ერბო და ეგვიპტური თაფლი მოგვართვი. სამი დიდი ხმიადი დააცხვე. სტუმრებმა გრძელი გზა გამოიარეს და ნამდვილად ეშიებათ. უფალმა იცოდა, რომ აბრაამს ძლიერ უყვარდა თავისი ძმის სული ლოთი, ამიტომ მნიშვნელოვანი ნამ ამცნო. იუდეველთა ადათის თანახმად სტუმრები წასვლის წინ აბრაამის ხალხს ლოცავდნენ. ასეთ ხვაჩი ჩვენ სტუმრებს საით გაუწევიათ? გამოვკითხო? უცხო ხალხი გამოვკითხო? გრცხვენოდეს არა. დაუჩვენა სახეთვისი უფალმა აბრაამს და მოსვლის მიზეზიც გაუმხილა. ველზე გაშლილი ქალაქები დედამიწას წყლულად ამჩნევია. მათი მკვიდრები ბოროტნი და ცოდვილნი არიან, ამიტომ უნდა აღიგავოს ორივე პირისაგან მიწისა. ყოვლი შემძლე უფალო, ჩემი ძმის სული ოჯახთან ერთად სოდომში სახლობს. ნუ თუ მართალ კაცს ბოროტეულთან ერთად დაღუბა. უფალმა ამცნო ყოველივე აბრაამს, რადგან მისი ძმის სულის შეწყალება სურდა. იმ ქალაქთა სხვა მკვიდრები კი განწირულები იყვნენ. ბიბლიის თანახმად ეს მხარე წყალუხვობითა და ნოყიერი მიწებით გამოირჩეოდა. სინამდვილეში ეს მშრალი და უნაყოფო მიწა იყო. ამდენად სათუოა, რომ მას მრავალრიცხოვანი საქონლის გამოყვება შეძლებოდა. გადავწყვიტეთ, ბიბლიის წინააღმდეგ გამოთქმული ეს არგუმენტი განგვეხილა. დახმარებისთვის მიმართეთ სახელგანთქმულ მეტეოროლოგს, რომელიც უძველესი დროის კლიმატს შეისწავლის. მართებული არ იქნება თუ ვივარაუდებთ, რომ დღეს პალესტინაში ისეთივე კლიმატია, როგორც ჩორეულ წარსულში იყო. ჩვენთვის ცნობილია, რომ ადრე პალესტინა ტყეებითა და კორდებით იყო დაფარული. შესაბამისად, ამ მხარეში მეცხოველეობის განვითარება შესაძლებელი გახდა. ასე რომ, აბრაამს ქანაანის მიწაზე გამდიდრებაც შეეძლო. ჩვენს ამბავს დავუბრუნდეთ. უფლის ანგელოზები სოდომსა და გომორას საღამო ხანს მიუახლოვდნენ.
ლოტს თავისი საქმიანობა დაესრულებინა. იმ დროს ქალაქში წარმართული დღესასწაული იმართებოდა. აქეთ მოგძანდით, ბატონებო. ქალაქში ღამის გასათები თუ გაქვთ? ამ ქალაქში უცხოები ვართ, ბატონო. ღამეს ქუჩაში გავათავთ. უგუნური საქციელი იქნება. დღეს დიდი დღესასწაული იწყება. სოდომში კი უცხოებს არ წყალობენ. გმადლობ, რომ გაგვაფრთხილე. ჩემი სახლი მკვიდრად ნაშენი და საიმედოდ დაცულია. ცოლი და ქალიშვილები ვახშამს მოგვიმზადებენ. წამოგძანდით და ღამე ჩემს ჯერქვეშ გაათიეთ. ღვთისმოსავი ყოფილ ხარ. გესტუმრებით. წამოგძანდით. ღვთის შეწევნით სტუმრები ჩვენთან ერთად დივახშმებენ. არავინ არ უნდა გაიგოს, რომ აქ არიან. მარილი აღარ მქონდა. რადგან სტუმრები გვეძებდნენ, ის მითას გამოვართვი. ის არავის არ ეტყვის. ხალხნა მომისმინეთ, ლოტის სახლში უცხოები ატევენ ღამეს. მომყევით. ასე გვიან ვინ უნდა იყოს? აკლე მის ნაშიერო, უცხო მხრიდან მოთრეულო, კეთილი ინება და ჩვენს წესებს პატივი ეცი. ეგ უცხო ხალხი გამოიყვანე. თუ გგონია აბრამის მისული და მდიდარი რომ ხარ, ჩვენი აბუჩა დაგდება შეგიძლია. ეგ უცხო ხალხი გამოიყვანე. უნდა შევიცნოთ, თორემ შენ სახლს ნაცარტუტად ვაქცევ და ყველას დაქოცავთ. ის ანგელოზები ვართ, კეთილო კაცო. ამ დაძღევლილი ადგილის გასანადგურებლად მოვედით. და უფალმა შენი გაფრთხილება გთხოვა. კიდევ ვინ აყავს ამ ქალაქში? მომავალი სიძეები. ყველა ვინც კი შენიანია, სისამოსვლამდე ქალაქიდან უნდა გაიყვანო. იშქარე, რადგან უფალმა ქალაქის გასანადგურებლად მოგვავლინა.